მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო. თქვენ იმყოფებით არხზე ახალი სიცოცხლე, ახალი დაბადება და აროსთან ერთად. და დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლის თემა შეეხება ესეთ შეკითხვას, შემოვა თუ არა ახალი პარტნიორი. ჯერ ვნახოთ ამ დასტით რა სიტუაციაა თქვენს პირად ურთიერთობებში. და შემდგომ უკვე ორი დასტით გავარჩევთ იმ ალბათობებსა და შესაძლებლობებს, რაც უკავშირდება ახალი პარტნიორის შემოსვლას თქვენს ცხოვრებაში. ვარიანტების რაოდენობა გვექნება 2, არ დაგავიწყდეთ არხის მოწონება, ვიდეოს გამოწერა და კომენტარება და გაზიარება და დავიწყოთ. ვარიანტი პირველი, რა სიტუაციაა თქვენს პირად ურთიერთობებში და ვარიანტი მეორე, რა სიტუაციაა თქვენს პირად ურთიერთობებში. პირველი ვარიანტი და მეორე ვარიანტი. დააკვირდით არკანებს, ნახოთ რომელი არკანი უფრო დაგიძახებთ, პირველი ვარიანტის, მეორე ვარიანტის და დავიწყოთ არჩევა. ვინც ვერ მოასწარით შესაბამისი ვარიანტის ამორჩევა, რა თქმა უნდა შეგიძლიათ ვიდეო დააპაუზოთ და მას შემდეგ განაგრძოთ ყურება, რაც უკვე აირჩევთ შესაბამის ვარიანტს. მე კი გადავალ პირველი ვარიანტის განხილვაზე. ვნახოთ პირველი ვარიანტი რა ხდება თქვენს პირად ურთიერთობებში ახლა. ორიანი ხმლები, ჩემო ძვირფასებო, ორიანი ხმლები, აქ პირდაპირ ნაჩვენებია სიტუაცია, რომ თქვენ ხართ ცალსახად გზაგასაყარზე, ცალსახად დგახართ ერთგვარი გზაჯვარედინის წინაშე და ამ გზაჯვარედინზე გიწევთ რომ გააკეთოთ არჩევანი. ოღონდ ეს არჩევანიც ძალიან ბუნდოვანია. მე ვიტყოდი რომ ალბათობები რომელ ვარიანტ შორის უნდა არჩიოთ, ხო? ესეც ძალიან ბუნდოვანია და ერთადერთი რასაც დაუშვათ აქ სამყარო განიშნებთ არის ის რომ აუცილებლად ენდეთ ინტუიციას, აირჩევთ პარტნიორს თვალებით. რას ნიშნავს თვალებით არჩევა? აირჩევთ მხოლოდ ვიზუალით, აირჩევთ მხოლოდ იმით, რასაც ეს ადამიანი თავის თავზე გიყვებათ. მოიძიეთ სხვადასხვა ინფორმაცია, დააკვირდით როგორ იქცევა სხვადასხვა სიტუაციებში, როგორ ექცევა თავის მეგობრებს, თუ ამის შესაძლებლობა გაქვთ და მხოლოდ მას შემდეგ მიიღეთ კონკრეტული გადაწყვეტილება ამ პიროვნებასთან მიმართებით. ვნახოთ ესეთი სიტუაციაა პირველ ვარიანტთან. ეხლა ვნახოთ შემოვა თუ არა აი ამ მოცემულ ეტაპზე თქვენს ცხოვრებაში ახალი პარტნიორი. ვნახოთ შემოვა თუ არა ახალი პარტნიორი პირველ ვარიანტთან. ნახოთ შემოვა თუ არა ახალი პარტნიორი. რა ინდით ასების ჩემო ძვირფასებო პირდაპირ მოვიდა ჩამოკიდებული კაცი და არკანი ჰერმიტი. ძალიან საინტერესო განლაგება მინდა გთქვა. ახალი პარტნიორი, აი ეხლა პრინციპში წეღან თქვი რომ არჩევანის წინაშე ხართ, სავარაუდოდ ეს არის ადამიანი, რომელთა მიმართებაშიც თქვენ ვერ ყალიბდებით რა უნდა გააკეთოთ, იმიტომ რომ აქ ჩამოკიდებული კაცი და განდეგილის ენერგია სწორედ ამაზე მეტყველებს. ვნახოთ აბა ახალი პარტნიორი, რატო? კი, არკანი ზომიერება, ორიანი თასები, არკანი 7-იანი პენტაკლები. ჩემო ძვირფასებო, მე აქ რაც ენერგეტიკულად ინფორმაციას ვგრძნობ, აქ არის სიტუაცია, რომ თქვენ ელოდებით, რაღაცას ელოდებით, არკანი ძალა, სამართლიანობა და არკანი ეშმაკი. 8-იანი ხმლები, 8-იანი კვერთხები და 9-იანი თასები. იცით რა არის? შესაძლოა აქ პირველ ვარიანტთან გათამაშდეს ისეთი სიტუაცია, როდესაც თქვენ იმყოფებით ქორწინებაში, ჩემო ძვირფასებო, ან იმყოფებით ისეთ ურთიერთობაში, რომელი ურთიერთობაც ჯერ
დასრულებული არ არის. რაღაცა გაკავებთ ამ ურთიერთობაში, რაღაცა მიჯაჭვულობა გაქვთ ამ ურთიერთობაში და ამ მიჯაჭვულობებისგან ვერ თავისუფლდებით. სწორედ იმიტომ არის ეს სიტუაცია, რომ აი ორიანი ხმლები რო ანახა წეღან, რომ ვერ იღებთ გადაწყვეტილებას. კი დგახართ გზაჯვარედინზე და კი იცით, რომ რაღაცა ტიპის არჩევანი უნდა გააკეთოთ, მაგრამ როგორი არჩევანი უნდა გააკეთოთ, აი ამაზე ვერ ყალიბდებით. ეხლა ნახეთ 1 2 3 4 5 6 მაღალი არკანი მოვიდა აქ პირდაპირ და ყველა არკანი საუბრობს გარკვეულ ტიპის შეზღუდვაზე და დაბრკოლებაზე ამ მიმართულებით. ნახოთ, შემოვა პირველ ვარიანტთან. ხმლების დედოფალი, თასების ტუზი და თასების პენტაკლების ტუზი. კი ბატონო, შემოსვლით აუცილებლად შემოვა ჩემო ძვირფასებო, მაგრამ აქ რაღაცა ცივი გონებით არჩევანის გადაწყვეტილებისკენ მოგიწოდებთ ტარო და ინტუიციას. აქაც მე ვიტყვი კვერთხების დედოფალი, 6-იანი თასები და ხმლების ძალიან მნიშვნელოვან ცხოვრებისეულ ეტაპს გადიხართ აქ. ძალიან მნიშვნელოვან ცხოვრებისეულ ეტაპს, რომელიც უკავშირდება ოჯახის ან შექმნას, ან პირიქით ოჯახის დასრულებას, ოჯახური ცხოვრების დასრულებას და რაღაც ახალ ეტაპზე ცხოვრებისეულად გადასვლას. იმიტომ რომ აქ ძალიან დიდი იმედგაცრუებას მიჩვენებს და მიჩვენებს რაღაცა ტიპის წენებს, აი მართლა იმედგაცრუებებს, რა რაღაცა სხვა მოლოდინი მაქვს და არ მართლდება. შემოსვლით შემოვა ჩემო ძვირფასებო ახალი პარტნიორი, მაგრამ იცით როგორ არის აქ რატომღაც ახალი პარტნიორის შემოსვლა უფრო მეიჭვება აი არსებულ პარტნიორთან ურთიერთობების რაღაცა განახლება, სხვა კუთხით დანახვა. ამ დასტას გამოვიყენებ. ახალი პარტნიორი იქნება პირველ ვარიანტთან თუ უკვე არსებულთან სიტუაციების ცვლილებას მიჩვენებს. ახალი პარტნიორი, უკვე არსებული პარტნიორი და რჩევა. ახალი პარტნიორი შეყვარებულების არკანით მოვიდა. უკვე არსებული პარტნიორი არის სიკვდილის არკანით წარმოდგენილი, ორიანი კვერთხები და დასტის ბოლოს გვაქვს არკანი ქურუმი ქალი. ჩემო ძვირფასებო, ახალი პარტნიორი შემოვა ნამდვილად, მაგრამ ძველთან ნახეთ როგორ არის აქ საოცრად სიკვდილის არკანი. ეს სრულდება და ახალი ენერგიით, ახალი განახლებით მოდის ახალი ადამიანი, მაგრამ დასრულებას სჭირდება დრო, დასრულებას სჭირდება პატიება, დასრულებას სჭირდება პროცესების ჩახურვა იმისათვის, რომ სივრცე ახალი ენერგიისთვის გათავისუფლდეს. ცოტა არ იყოს და ეს პროცესი მე როგორც უყურებ ახლა აქ დროში გაიწელება, იმიტომ რომ თქვენ ჯერ არ ახართ ბოლომდე ჩამოყალიბებული, თქვენ არ გაქვთ ბოლომდე რაღაცეებზე წერტილი დასმული. კიდევ ერთხელ ვამბობ, უმრავლეს შემთხვევაში ეს იქნება ოჯახური თანაცხოვრების დასრულების პერიოდი. ნახოთ მეორე ვარიანტი. პირველი ვარიანტი თუ რეზონირდა, გთხოვთ დამიწერეთ კომენტარებში. ასევე მინდა გაგაფრთხილოთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა ჩემო ძვირფასებო და ყველა ინფორმაცია ძალიან მაღალია იმის ალბათობა, რომ ყველა მსმენელზე 100%-ით არ გადათამაშდეს და არ იქნას მორგებული. ამიტომ თქვენს რეალობას მოარგეთ. თუ არა და ჩაეწერეთ პირად გაშლაზე და ინდივიდუალურად გავარჩიოთ თქვენი შემთხვევები და ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტთან რა ხდება და მეორე ვარიანტთან არის არკანი სამართლიანობა. არკანი სამართლიანობა მოვიდა აქ, მაღალი არკანი. პირდაპირ რა სიტუაციაა თქვენს შემთხვევაში, ხო, რა სიტუაციაა თქვენს ახლანდელ პირად ურთიერთობაში და არკანის სამართლიანობა დგას აქ უმაღლესი არკანის სახით.
მე აქ ვერ ვგრძნობ ცუდ ენერგიას, სიმართლე რო გითხრათ, მაგრამ მაინც დავაზუსტოთ, რას მესაუბრება, რას გულისხმობს ეს სამართლიანობის არკანი. კვერთხების დედოფალი, სამიანი პენტაკლები და კვერთხების მეფე. წყვილი მოვიდა აქ, თასების დედოფალი. ხმლების მეფე, გაუცნაური განლაგებაა და არკანი იმპერატორი ქალი. გამოვიდა არკანის სამართლიანობა. ჩემო ძვირფასებო, ხო, საინტერესო ამბავია აქ ნამდვილად. მეორე ვარიანტი. თქვენთან შეიძლება იყოს ურთიერთობა, როდესაც უკვე არსებულ ურთიერთობაში, რომელიც ასევე პირველი ვარიანტის მსგავსად შეიძლება იყოს ოფიციალური ქორწინება, არის ერთგვარი კრიზისი. ეს კრიზისი შესაძლოა უკავშირდებოდეს მესამე ადამიანს, ან უკავშირდებოდეს ფინანსებს. ორი ვარიანტი გვაქვს აქ, თუმცა ორივე შემთხვევაში აქ არის გარკვეული ტიპის კრიზისული პერიოდი დამდგარი, როდესაც თქვენ გინდათ მიიღოთ უფრო მეტი, გინდათ მიიღოთ ის, რაც დაიმსახურეთ, მაგრამ ეს ვერ ხდება, ვერ ხორციელდება ისე და იმგვარად, როგორი სურვილიც თქვენ გაქვთ და ეს არის ერთგვარი კრიზისი. კრიზისი, როდესაც ადამიანებს ერთმანეთთან საუბარიც ნაწილობრივ შეიძლება უჭირდეთ. მეორე ვარიანტი. ვნახოთ ახლა შემოვა თუ არა თქვენ შემთხვევაში ახალი პარტნიორი, მეორე ვარიანტი. ხუთიანი თასები, არკანი ძალა, არკანი ქურუმი ქალი. საინტერესო ამბავია მეორე ვარიანტთან. კი, ჩემო ძვირფასებო, არ ვიცი ხა პირველი და მეორე ვარიანტი რაღაც მომენტში ერთმანეთს გავს, შეიძლება ორივეს უსმენთ, ან ვერ აირჩიეთ, ვერ ჩამოყალიბდით და იმიტომაც არის რომ ესე გავს ინფორმაციულად ერთმანეთს, თუმცა როგორ არის იცით, აქ მე პირველ ვარიანტთან თუ მესაუბრებოდა იმაზე, რომ აი მე ვირჩევ, აი მეორე ვარიანტთან მესაუბრება იმაზე, რომ მე ველოდები სამართლიანობის აღდგენას. შეიძლება ის ჩამოუყალიბებელი ენერგია, რასაც პირველი ვარიანტი აჩვენებდა, სწორედ განსაზღვრავს იმ მოლოდინის ენერგეტიკას, რომელშიც იმყოფება მეორე ვარიანტი. ამიტომ ჩემო ძვირფასო მეორე ვარიანტო უსმინეთ პირველ ვარიანტსაც და პირველი ვარიანტის ნაწილი, ვინც მეორეზე გადმოვიდა, მათთვისაც ეს ინფორმაცია დიდი ალბათობით რელევანტური იქნება. შემოვა თუ არა. შემოვა თუ არა, გითხარით, ზუსტად იგივე არკანები ამოდის, არკანი კოშკი. არკანი, აი ხედავთ, რომ ზუსტად იქ სიკვდილი იყო, აქ კოშკია, იქ ეშმაკი იყო, აქაც ეშმაკია, ორიანი კვერთხები, იქაც იყო, აქაც არის. ორივე ვარიანტი. ჩემო ძვირფასებო, აქ რეალურად დანგრეულია ის, თუ თანაცხოვრება იქნება, თუ ოჯახი თუ რაც არის, მაგრამ ვერ თავისუფლდებით და ელოდებით, რომ სამყარო თავად მოძებნის გათავისუფლების გზებს. ნახეთ, 10-იანი პენტაკლები, სამყარო თავად მოძებნის გათავისუფლების გზებს, არკანი სულელი დამთავრდა. აქ თუ დაუშვათ თანაცხოვრებაზე და წყვილზე ვსაუბრობთ, მე ცოტა ხმამაღალი ნათქვამი მიმაჩნია თანაცხოვრება და წყვილი, იმიტომ რომ აქ არის ბევრი გულისწყენა, იმედგაცრუება, ტკივილი და ემოციური სეპარაცია ადამიანებისა ერთმანეთის მიმართ.
ბოლოჯერ დაუსვათ შეკითხვა მეორე ვარიანტისთვის შემოვა თუ არა ახალი პარტნიორი მეორე ვარიანტთან შემოვა თუ არა ახალი პარტნიორი მეორე ვარიანტთან შემოვა თუ არა ახალი პარტნიორი მეორე ვარიანტთან არკანი მზე არკანი ხმლების პაჟი და არკანი კვერთხების ტუზი სამიანი თასები პრინციპში აქაც შეგვიძლია ვთქვათ რომ ალბათობა შემოსვლის პარტნიორისა არსებობს მაგრამ ახლა არა იმიტომ რომ თქვენ დასასრულებელი გაქვთ პროცესები, ჩემო ძვირფასებო არკანი ზომიერება, იქაც მოვიდა, აქაც მოვიდა. რა ვქნა, ბოლო რამოდენიმე გაშლა, მე მგონია რომ ჩემი მსმენელები ცალ-ცალკე ვარიანტების მიეჩვივნენ, რომ რაღაც ერთ ვარიანტად ვშლი და ვეღარ ყალიბდებიან, ვეღარ ირჩევენ ვარიანტებს და მე ერთი ვარიანტიდან მეორეზე გადმოდიხართ ეტყობა თუ რა არის, არ ვიცი, მაგრამ ენერგეტიკულად ძალიან გავს წინა გაშლის მსგავსად. ეს გაშლაც პირველი ვარიანტის გაშლას ავსებენ ეს გაშლები ერთმანეთს, ამიტომ როგორც წეგან გითხარით, უსმინეთ მეორე ვარიანტის მსმენელებმა პირველ ვარიანტს და ასევე პირველი ვარიანტის მსმენელებმაც მოусმინეთ მეორე ვარიანტს. პარტნიორის შემოსვლის ალბათობა მაღალია, მაგრამ ახლა არა, ჩემო ძვირფასო მეორე ვარიანტო, აქ ჯერ დასასრულებელი გაქვთ პროცესები, რომელიც დაიწყეთ. ეტაპი პრინციპში ლოგიკურია, რომ ესე იყოს, იმიტომ რომ ეხლა არის სატურნი რეტროგრადული თევზებში და თევზები არის ორია და ორი ენერგია, თევზები არის ორმაგობა, წყვილში ურთიერთობა და ასე შემდეგ ემოცია. და სატურნი არის კარმის პლანეტა, რომელიც განსაზღვრავს და პასუხს აღებს ყველანაირ კარმულ გაკვეთილებზე, რომელიც შეიძლება აქტუალური იყო თუნდაც გაზაფხულზე, ჩემო ძვირფასებო და ეხლა არის ეტაპი, როდესაც ეს პროცესები ისევ წამოიწევს წინა პლანზე, ისევ აქტუალური გახდება და ისევ მოგიწევთ ერთგვარი გამოცდების ჩაბარება კარმულ ასპექტებში თქვენს პარტნიორებთან. ამიტომ მე ეს არ მიკვირს, რაცაც ეხლა აქ ხედავ, იმიტომ რომ უმრავლესი ადამიანის ცხოვრებაში სხვადასხვა ტიპის გამოცდების პერიოდი დაიწყო და ჩემს Facebook გვერდზე კი დავპოსტე ამას წინათ, რომ სააბიტურიენტო გამოცდები ივნისსა და ივლისში კი არა, აგერ ახლა იწყება სექტემბერში თქო და ნოემბრის ბოლომდე გაგრძელდება. ასე იქნება ეს 3 თვე, ამიტომ შეეცადეთ რომ იყოთ ემოციურად სტაბილურები და შეეცადეთ რომ ყურადღება გაამახვილოთ ყველა დეტალზე, რომელიც თქვენს ცხოვრებაში ხდება. ამით იქნებ და შეძლოთ და აწყოთ ის ლაბირინთი და ის ფაზლი, რომელიც ნელ-ნელა ახლა ეწყობა თქვენს ცხოვრებაში. აი ესეთი იყო ჩემო ძვირფასო, აი ნახეთ ავჩეხე რამდენჯერ და ისევ არკანის სამართლიანობა მოვიდა. კარმაა, კარმული პროცესებია, ამიტომ ეცადეთ რომ იყოთ მშვიდად და ეცადეთ რომ ყველა გადაწყვეტილება, რასაც მიიღებთ, მიიღოთ თქვენს სულიერ მესთან კავშირში, თქვენს შინაგან უმაღლეს მესთან კავშირში და ამავე დროს იყოთ რაციონალურები, მაქსიმალურად ემოციურად ობიექტურები და ასევე გახსოვდეთ, რომ ახლა მიღებული გადაწყვეტილებები მომდევნო 9 წლიან ციკლზე მოახდენს გავლენას. ამიტომ 100 ჯერ გაზომეთ და ერთხელ გაჭერით. აი ეს რჩევა შემიძლია მოგცეთ პირველ და მეორე ვარიანტსაც. გისურვებთ ბედნიერ დღეს, წარმატებებს და შევხვდებით უახლოეს მომავალში. დროებით.